გაწმინდი ამდენ ლაპარაკს, ეგ ჯობია. აუ, დიახ, უკასრავად. უბრალოდ სახლში ამ თემაზე ვერ ლაპარაკობ და ვიფიქრე. კარგად მისმინე მეგობარო. შენს ადგილზე ავდგებოდი და ვიტყოდი. ჰეი, მე მუსიკოსი ვარ. დამორჩა. არა, ეგრე არ გამომივა. შენ მუსიკოსი ხარ თუ არა? არ ვიცი. უბრალოდ ჩემთვის უკრავ ხოლმე, ჩუმად. მითხარი დელაკრუს რომ თავისი ნიჭი დაემალა. რამე ღირებულ შექმნიდა? სისულელეა. არა, პირდაპირ მოედანზე გამოდიოდა და თელი ხმით მღეროდა. შეხედე. დღეს მიცვალებულთა დღის საპატივცემულად მუსიკალური კონკურსი გაიმართება. თუ გინდა შენს კუმირს დაემსგავსო, მონაწილეობა მიიღე. ჩემები ისტერიკაში ჩავარდებიან. თუ გეშინია, რა სიზამ? იჭექი და ფეხსაცმელიც მინდე. აბა გაიხსენე, დელაკროზი რას ამბობდა? წარმატების შანსი ხელიდან არ გაუშვაო. აბა მაჩვენე რა შეგიძლია მუჩაჩო. მე შენი პირველი მსმენელი ვარ. მიგელ! ბებოსიტა! აქ რას აკეთებ? აი შენ, ჩემს თავიდან. მე რატომ მეწყობები? უბრალოდ შექმნას ვიწმენდი. კარგად ვიცნობ შენ ერთ მუსიკოსებს. მითხარი რას გასწავლიდა? უბრალოდ გიტარა დამაჭერინა. ბაუს გიტარა? ჩვენი ბიჭი უცოდველი. საყვარელი სუფთა და წესიერია. ნამდვილი ანგელოზი. მაგ შენი მუსიკისთვის ნურევში არ ამზადავ. კიდევ ერთხელ გაეკარები და არ ვიცი რას გიზავ. ჩემი ოქროს ბიჭი. ბებო შენ თავს არავის დააჩაგვრინებს. ვერ გამიგე. აქ რატომ მოხვედი საერთოდ? აბა მოუსვი სახლში დროზე. ხომ გეუბნებოდი. მოედანზე არ წახვიდე მეთქი, იქაურობა მუსიკოსებით არის სავსე. ვიცი ძიაბეტო. ლაი, წეთრი აქედან. დროზე. ხავ დანტეს. უკვე სახელის და არქვი არა მიგელ. ფრთხილად, თორე მე ვეღარ მოიშორებ. ფეხსაცმელი მომიტანე.